ერთსაათში გახდება ცნობილი რა გადაწყვეტილებები მიიღო წმინდა სინოდმა დღევანდელ კრებაზე. საპატრიარქოში სხდომა უკვე დასრულდა, თუმცა ოფიციალური განცხადების გავრცელებამდე მღვდელმთავრები კომენტარებს ჯერ არ აკეთებენ. სავარაუდოდ განსახილველ თემებს შორის იყო აიდი ბარათები და გიგი უგულავას შესახებ მიტროპოლიტ სერაფიმეს განცხადების ფარული ჩანაწერი. შეგახსენებთ, რომ გადაცემა კვირის რეპორტაჟში მიტროპოლიტის ფარულად ჩაწერილი განცხადება გავიდა, სადაც მეუფე სერაფიმე ამბობდა, რომ უგულავა პატრიარქთან ხშირად ხმამაღლა საუბრობს და ზოგჯერ ყვირის. რაც შეეხება აიდი ბარათებს, დაუდასტურებელი ინფორმაციით სავარაუდოდ წმინდა სინოდმა გადაწყვიტა ხელისუფლებას მიმართოს, რომ აიდი, ანუ ელექტრონული პირადობის მოწმობები მრევლმა ნებაყოფლობით მიიღოს. ამ მოთხოვნით სინოდის დღევანდელი კრების მსვლელობისას მრევლმა საპატრიარქოს წინ აქციაც გამართა. არ გვინდა აიდი ბარათები. არ ვითხოვთ მის გაუქმებას, ვისაც ნებაყოფლობითი არჩევანი იყოს. თუ სურს აიღოს აიდი ბარათი, აიღოს ბატონო. იყოს ალტერნატიული შეისა ალტერნატიული რა მე ალტერნატივა ჩვენც მოგცე. მე სულაცალ მინდა თელა სოფლი მისთვის მე რას ვაკეთებ დღეს, რას გავაკეთებ ყვა და როგორია ჩემი რელიგიური ბრძანსი. სინოდის გადაწყვეტილების გამოცხადებამდე კვირის რეპორტაჟში გასულ ფარულ ჩანაწერს სასულიერო პირი ეხმაურება. დეკანოზი ტარიელი მიტროპოლიტ სერაფიმეს მხარდაჭერას უცხადებს და ამბობს, რომ ის, რაც მეუფემ ფარულ ჩანაწერში თქვა, მართალია. საგურამოს წმინდა ილია მართლის სახელობის ტაძრის მღვდელმსახურის განმარტებით ეკლესიისადმი ხელისუფლების დამოკიდებულება ისედაც ცნობილია და მას ფარული ჩანაწერები არ სჭირდება. ძალიან კარგად ჩანს ყველანაირი ფარული ჩაწერის გარეშე დამოკიდებულება, სახელმწიფოს დამოკიდებულება ეკლესიასთან. ის რაც მეუფემ თქვა, თქვა უნდა ეს ასეც არის და ამას არამარტო მეუფე, ყველა ითხვის, ვისაც აქვს ამ ისე ასე ვთქვათ გამოცდილება რა, თვალი ჭირდება და გული ჭირდება, რომ ეს თქვა ასე. თუმცა ამ ინტერვიუს შემდეგ თბილისის მერმა მეუფე სერაფიმე დაადანაშაულა ცილის სამეფოში და თქვა, რომ ეს ყველაფერი ისეთ რა ახლა მერიც დაადანაშაულებს და პრეზიდენტის და ყველა, რა თქმა უნდა, არავის არ აწყობს ესეთი რომ ღიად ხალხმა ეჩოდეს, მაგრამ ახლა ხალხი ბრმა არ არის და ძალიან კარგად ხედავენ პრეზიდენტის დამოკიდებულებასაც ეკლესიის მიმართ თუ პატრიარქის მიმართ და ყველას დამოკიდებულებას. ახლა ამას რა რატო უნდა დაადანაშაულოს? ჩანს ისედაც ყველაფერი. პატრიარქი რო შეთი ცხოველში იქნება და პრეზიდენტი იქ ხალხს მიიყვანს და რაღაცა მიტინგს მოაწყობს შიგ ტაძარში, რა თქმა უნდა ამას ფარული ჩანაწერი აშკარად ჩანს ყველაფერი დამოკიდებულება.